კოლაგენი ახალგაზრდობის ცილა. რატო გვჭირდება თორმეტივე სისტემისთვის? როგორი უნდა იყოს ეს უკანასკნელი, ანუ რისგან შექმნილი და როგორი ტექნოლოგიით მათ შორის? როგორი მოლეკულური ზომა უნდა ქონდეს? რა დღიური დოზაა საჭირო? რა აუცილებელი კომპლექტაციით მიღება იძლევა ჩვენთვის სასურველ შედეგს, რა თქმა უნდა, წმენდების შემდეგ ორგანიზმის. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აი ბევრჯერ ისმის ეს კითხვა, აი დავლიე და შედეგი არა მაქვს, რამდენი ხანი უნდა დავლიო? ნუ, სწორედ ამაზეა დამოკიდებული მერე ასაკის მიხედვით რამდენი ხანი უნდა დავლიოთ, იმიტომ რომ შეიძლება ხარისხიანი კოლაგენიც არის, კომპლექტაციაც კარგი შეარჩიეთ, მაგრამ ხანიერება დაგაკლდათ. ამ ყველა თემაზე ვისაუბრებთ დღეს, ამ 25 ოქტომბერს. თბილისის დროით 16 საათზე ჩემ პირად Facebook გვერდზე შორენა ედიშერაშვილი და ვისაც გაინტერესებთ, შემო.